სულ ვამბობდი, რომ ეს ბიჭი არიფია მეთქი. რა გინდა ქალო, რათ არის არიფი? აბა, ნაშის გამო შეიძლება კაცმა თავი მაიკლას. ვინ არის ნაშა? მე ვარ ნაშა. დღეს საღამოს 8 საათზე. ცოლი არ უშენს, ნანუნა მართლა ხვიდეო და ზის სახლში. მაშ მიხუციო, მაშ ცოლი მონა ეგ არა. ერთ-ერთი გაჩერდე შენ ეგ უკარა ჩავაევნო შენა. ტელესერიალი მიხო და მარო. დედა შენმა ციო მამილოცა. მამა შენმა ბაყურამ კიდე შამი კურთხა. ხო და წამოვედი. ძალიან ტკბილი კაცი გყავ რა, აი მამა შენი ძალიან. რო არ უთხრა, ვინერვიულებენ მერე? ინერვიულონ, მაშინ მიხვდებიან პაპუნას ფასსა. ო, მაგრამ რო ვერ მიხვდნენ შენ ფასსა მერე რა უნდა რა? დაარჩები აქ და თქვენი შვილი ვიქნები. შენ გენაცვალები? აიმე! მოგე! არა იქნა ბიჭო! არა იქნა! მზია რა უთხრა? დღეს საღამოს 8 საათზე მიხო და მარო კომედი არხზე.